ってさらにスパイを渡したぜ。他の話だ。ამენჩი სხდომა სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირებით დაიწყო. დაპირისპირების მიზეზი უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ქართული ოცნების საკანონმდებლო ინიციატივა გახდა. პროტესტი მოქალაქეების წევრი სალიკო ელისაშვილის გამოსვლას მოჰყვა, რომელმაც გამჭვირვალობის კანონს რუსული უწოდა. ოპოზიცია ისევე ერთცემს პასუხს მთავარ კითხვას, რომელი პუნქტია რუსული. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ოპოზიციას ქართული ხალხის მოტყუება აღარ გაუვა. დაპირისპირების გამო პლენარული სხდომა რამდენიმე წუთით შეწყდა. საპარლამენტო უმრავლესობამ მიიღო გადაწყვეტილება უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი პარლამენტში ხელახლა წარადგინოს. ამაყობთ ხოლმე, რომ საქართველოს ნაკრები გავიდა ევროპის ჩემპიონატზე და მოლაპარაკებების გახსნის წინ კიდე დააბრუნეთ რუსული კანონმდებლობა. აი ეს პოლიტიკური ძალა ხართ თქვენ. დაწყნარდით, ეხა დაწყნარდით რუსული კანონმდებლობის შემოტანა. კი, ის ფეხბურთელები, ვინც გაგიყვანა და გაიყვანა ჩვენი ქვეყანა ევროკავშირზე, ზუსტად ამ რუსულ კანონმდებლობას უპირისპირდებოდა თავდაუზოგავი შრომით, მათ შორის. და თქვენ გინდათ რომ დემოკრატია დაანგრიოთ და ამ ქვეყანას მომავალი წაართვათ, ეს პოლიტიკური ძალა ხართ თქვენ. ამ დარბაზს შეურაცხყოფას ნუ მეაყენით. არანაირ რუსულ კანონს საქართველოს პარლამენტი არ იღებს. არც არავის მიუღებს. ბატონო, ბატონო შალვა. ეს პათეტიკა რაც გაგიმიდა ჩართო, წელს არ გაგიმიდა. ეს სახელ დარქმეულია ქართული ხალხის მიერ და ეხა ვეღარ გადაარქმევთ ამას სახელს, არ არსებობს. ქართულ ხალხში და ქართულ ხალხში ყველაფერი. თქვენ, თქვენ სამშობლოს ამ ქვეყანას ერთხელ უკვე პასპორტი ესროლეთ სახეში. მიატოვეთ ამ ქვეყნის მოქალაქეობა თანამდებობის გამო უკრაინაში. გახსოვთ ხო ეს? ხო გახსოვთ? ხო და ეხლა აი ეს არის. ეს არის თქვენი გაგება პატრიოტიზმის. როდესაც სამშობლოს ანაცვალებ თანამდებობას, აქ პატრიოტიზმზე თავს მდადებთ. იმ კანონის უკან შემოტრიალებაა ჩვენი ყველა შეურაცხყოფა და ამ ქვეყნის მინდა გითხრათ და ის კანონი არის რუსული და ძახილის ნიშანი. წერტილი არ ძახილის ნიშანი და ნუ აკეთებ. რატოა და იმიტო არის. ერთ-ერთი გაქვთ ნათარგმნი და იმიტო არის. ანტიქართულ პროპაგანდას და ამ ძახილის უფლებას არ მოგცეთ. ყველასთან გავთიშო მიკროფონს, ვინც რუსულ კანონს გამოიყენებს ისე. ანტიქართულ პროპაგანდას დაანებეთ თავი. ნუ ატყუებთ ქართულ ხალხს, ნუ ატყუებთ. გაგივიდა ჩარშან წელს არ გამოგივა. მეგობრებო, სიმშვიდე, თუ შეიძლება ეხა არ გვინდა პროვოკაციებს აქ ადგილი. ბატონო ალეკო, ბატონო ალეკო, დამშვიდი და გაძლევთ გაფრთხილება. გაიყვანე დარბაზიდან, გაიყვანე, დაიყვანე დარბაზიდან, გაიყვანე დარბაზიდან, დარბაზიდან გაიყვანე. დაიყვანე დარბაზიდან, გაიყვანე დარბაზიდან. დარბაზიდან გაიყვანე. სამარცხინოს აქციელი არის საერთოდ რა. სამარცხინოს აქციელი არის. ამდენი უნდა ატყუოთ ქართველი ხალხი, ამდენი. რა ეს ძალად, ძალად, ძალად ძარღვების დაჭიმვა და ამხელა ტყუილები რა უდემდე უნდა აკადოთ. არ გცხენი რა. ჩვენ ახლა მოსწრევართ აღვირახსნილი ანტისახელმწიფოებრივი კამპანიის განმეორების წრის. თქვენ ხართ პრორუსულები. თქვენ ხართ რუსული ძალა, იმიტომ რომ თქვენ ფარავთ ზუსტად იმ დაფინანსებას, რასაც იღებთ და რაში ხარჯავთ. რომელი ერთი დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაცია სირცხვილია? თუ სხვა მისნაირი ორგანიზაციები, მოლოტოვის კოქტეილის ცროლელები. თუ ის სემინარები არის, მაინტერესებს პროევროპული ხალხს რო ასწავლით იარაღის ცროლას და როგორ დაამზადონ ისეთი შეიარაღება, რომელსაც ადამიანებს დაწვავენ აქ. რატოა რუსული დადეკლარირება გვითხარით? ესეთი სიბინძურე რატო ამოდის თქვენი პირიდან, როცა არც ერთი სიტყვა არ ეწინააღმდეგება არანაირ დემოკრატიულ ევროპულ სტანდარტს. ჩვენი კურსი როგორ არის, სად არის აგერ გიწერიათ კონსტიტუციაში და საქართველოში დაიმახსოვროთ, ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ დამოუკიდებელი აზროვნებაც იქნება, მოქმედებაც იქნება და ამ ქვეყანაში გადაწყვეტილება მიიღება ამ ქვეყნის წარმომადგენლების, ხალხის მიერ არჩეული წარმომადგენლების მიერ. პარტია არ მოიძებნა, ვის თქვა რომ მის პარტიაში ქალებს ჩაგრავენ. და აქედან გამომდინარე ამ კოტრიების გაოქმება უბრალოდ არც კი აისახება, როგორც თუ დაუჯერებთ პარტიებს სიტყვაზე,
არც აისახება მდგომარეობას. ამიტომ ერთი მხრივ პრობლემა არსებობს, მეორე მხრივ ეს პრივილეგიები უბრალოდ ეთიკურად არის გამართლებული და აქედან გამომდინარე ამ კვოტირების გაუქმება თანაბარ პირობებს შექმნის, ქალები და კაცები იქნებიან გათანაბრებული უფლებრივად, რაც უფრო სამართლიანია, გასაგებია და უკეთეს შედეგს მოგვიტანს პოლიტიკაში. ამ პარლამენტმა გათელა მისივე პოლიტიკური გუნდის ქალების უფლებები, რომლებიც გამოდიოდნენ ქალთა უფლებების დაცვის სახელით აი ამ ტრიბუნიდან და საუბრობდნენ იმაზე, რომ კვოტირება არის პროგრესი, ქალების უფლებების დაცვა და ქართული ოცნების მხრიდან კონსტიტუციის მე-11 მუხლის შესრულება. რას ეუბნებით ამ ქალებს? რა იყო მთავარი მათი მოტივატორი? ცესკოს თავმჯდომარის არჩევა თუ როგორ? აი მე გირჩის ბაბში ვკითხულობდი, გირჩმა მიიღო ზაპოროჟეციო და მერსედესი მისა ქართულ ოცნებასო, ისეთი გარიგება გააკეთესო და მართლა ფიქრობ, რომ შენ ზაპოროჟეცი მიიღე და მერსედესი მიეცი, თუ როგორ არის ეს საქმე? გენდერზე რომ მიიღეთ გადაწყვეტილება რა, კვოტები გაგეუქმებინა, თქვენ ხო თქვენ ქალებსაც არ ეცით? ხო, თქვენ ხო ქალებმა ხო არ იცოდნენ ამასთან დაკავშირებით არაფერი. იმიტომ რომ თქვენ ფიქრობთ, რომ ამ დარბაზში თურმე 100% კაცი ვინც არის, ისინი დამსახურების მიხედვით არიან. არ არიან დამსახურების მიხედვით. ამ დარბაზში არიან კაცები, ვისაც ხმა არ მოუღია 4 წლის განმავლობაში და არ არიან ქალები ოპოზიციაში, ყველა ქალი ლაპარაკობს. ქალების სახელით ნულაპარაკობთ, განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებსაც საერთო წარმოდგენა არ აქვთ, რას განიცდიან ჩაგრული ქალები. თქვენ მიგაჩნიათ, რომ მარტო თქვენია ეს ქვეყანა? ოღონდ საკუთარ თანაგუნდელებსაც კი აღარ შეგიძლიათ რომ გაუყოთ, ამიტომ დასაბინავებელი ყავთ კორუმპირებული ადგილობრივი ფეოდალები. ამიტომ გაიხედეთ, გამოიხედეთ და ფიქრობთ, რომ ქალები არიან დაბალი ხობე. ქალების მიერ მოტანილი ხმები ხომ მოგწონთ, ბატონებო და ქალბატონებო? ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია, რომ ის ადამიანები, რომლებმაც სწორედ კვოტის მექანიზმის გამოყენებით აიწიეთ რამდენიმე საფეხური ზემოთ და სხვებისთვის აღარ გემეტებათ ეს კიბე, თქვენივე პარტიის კოორდინატორ ქალებს გაეცით პასუხი. საცობი ხართ ამ ქვეყნისთვის, საცობი, და გაქცევთ ამ საცობს სარჩევნები, ასე იქნება კი? მე თავიდანვე არ ვიყავი გენდერული კვოტების მომხრე და ვთვლიდი, რომ ბევრ რაღაცაში ვთვლიდი, რომ ეს არ იქნებოდა სწორი. თუმცა მეგობრებო, პოლიტიკური ველი, მათ შორის შემა გამოცხადება მანახა, რომ არის აბსოლუტურად სხვანაირი. და მათ შორის მე ადამიანს, რომელსაც აი ეს წარმოდგენა მქონდა გენდერულ კვოტებზე, შემიძლია გითხრათ, რომ წარმოდგენა არა გაქვთ, რა პრობლემების წინაშე გებიან ქალები, როდესაც ისინი მოდიან პოლიტიკაში, მათ შორის მუნიციპალიტეტებში განსაკუთრებით და რეგიონებში. და რომ არა ეს გენდერული კვოტა, მათ არ ექნებოდა შესაძლებლობა იმისი, რომ დღეს წარმოდგენილი ყოფილიყვნენ საკრებულოებში და მუნიციპალიტეტებში. ჩვენ კარგი საქმე გავაკეთეთ, როდესაც კვოტირება შემოვიტანეთ. იმიტომ რომ ეს ატყდა, ეს ბუმი წამოვიდა, ქალთა მონაწილეობა პოლიტიკაში, აქტიურები გამოჩნდნენ. იმაზე მე კი არ ვამბობ, რომ კაცს რო გადააჭარბებ დედის გინებაში. მე იმ პოლიტიკოს ქალებზე არ ვლაპარაკობ. წამოვიდა კარგი ტენდენციები, ამან თავის როლი შეასრულა ამ თემამ. ეს იმას არნიშნავს, რომ ქალები დაიჩაგრებიან პოლიტიკაში პირიქით. მე მგონი შვენიერი მაგალითი მივეცით ამ კანონით. შესაბამისად აღმოვაჩინეთ ძალიან კარგი მარგალიტები ქალთა საზოგადოებაში პოლიტიკოსების და ეგრე ასევე გაგრძელება. მინდა მოუწოდო იმ პარტიებს, რომლებიც კვოტირების გაუქმების წინააღმდეგი არიან, ყველა მათგანს თავმჯდომარედ ყავს მამაკაცი. ხოდა ის სასწრაფოდ გადაერჩიონ გახარია, ცხაბეიშვილი, ცხაზარაძე, წაირჩიონ ქალები, თუ მიაჩნიათ, რომ ეს არის გამოსავალი, მერე ისინი ჩაწერენ სიაში ქალებს და მარტივად გადაწყდებათ საქმე. რა უნდა ამას კანონი და რა ვიცი რა კოტირება. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის ხელმეორე წარდგენა ქართულ ოცნებაში გადაწყვეტილება მიღებულია. თუმცა ამჯერად ტექსტში ტერმინი უცხოური აგენტი შეიცვლება და იქნება შემდეგი ვარიანტი: უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია. ხმაურიანი კანონ პროექტის განხილვის პროცესში ავტორები პოლიტიკურ სპექტრსა და მესამე სექტორს აქტიური ჩართვისკენ მოუწოდებენ. მამუკა მდინარაძემ დღეს დეტალურად ისაუბრა, თუ რა საფრთხეებისგან თავის დასაცავად მიიღეს აღნიშნული გადაწყვეტილება. მისივე ინფორმაციით ამ კანონ პროექტის რუსულად მოხსენ
მიგონიება უსაფუძვლოა. დინარაძის თქმით, პროცესი დაჩქარებული არ იქნება და ყველა მოსაზრებას გაითვალისწინებენ. მამუკამ დინარაძემ სხვადასხვა ქვეყნის კონკრეტული მაგალითები დაასახელა და აქცენტი გააკეთა ფინანსური საქმიანობის აღრიცხვის აუცილებლობასა და საჭიროებაზე. საპარლამენტო უმრავლესობამ პარტიის პოლიტიკურ საბჭოსთან კონსულტაციის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება პარლამენტში ხელახლა წარადგინოს კანონპროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. კანონპროექტი საქართველოს პარლამენტში დაინიცირდება ზუსტად იგივე ტექსტით, როგორც ჩაშანი იყო დაინიცირებული. ერთადერთი განსხვავებით, ჩვენს მიერ დღეს დაინიცირებულ კანონპროექტში ნაცვლად ტერმინისა უცხოური გავლენის აგენტი გამოყენებული იქნება ტერმინი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია. კანონპროექტის ყველა ჩანაწერი უცვლელია. ყველა სხვა ჩანაწერი უცვლელია. კანონპროექტის შინაარსი კრიტიკის მინიმალურ საფუძველსაც კი არ იძლევა. კანონი მიმდინარე სესიის ბოლომდე იქნება სამივე მოსმენით მიღებული. როგორც მოგეხსენებათ, შაშან ჩვენ მიიღეთ ჰუმანური გადაწყვეტილება და ანგარიში გავუწიეთ საზოგადოების თუნდაც იმ ნაწილს, რომელიც შეცდომაში იყო შეყვანილი. გარდა ამისა, არსებობდა სერიოზული პროვოკაციების საფრთხე, რასაც ადამიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა შეიძლებოდა დაეყინებინა რისკის ქვეშ. სწორედ ამ ყველაფრის გათვალისწინებით მივიღეთ გადაწყვეტილება კანონპროექტის გაწვევის შესახებ. ისიც არაერთხელ აღინიშნა, რომ კანონპროექტის გაწვევის მიუხედავად ინიციატივა მნიშვნელოვანწილად უკვე შეასრულა თავისი ფუნქცია. საზოგადოებამ გაიგო, რომ ორგანიზაციები, რომლებიც რევოლუციური პროცესების ეპიცენტრში იდგნენ, სინამდვილეში არა ქართველი ხალხის, არამედ უცხოური ძალის ინტერესების წარმომადგენლები არიან. იმავდროულად, როგორც უკვე აღინიშნა, მნიშვნელოვნად შესუსტა რადიკალიზმისა და ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის უცხოური დაფინანსების პრაქტიკა, თუმცა პრობლემა სრულად აღმოფხვრილი არ არის და უცხოური ძალის მიერ დაფინანსებული კონკრეტული ორგანიზაციები რადიკალურ ოპოზიციურ პარტიებთან ერთად კვლავაც რჩებიან რადიკალიზმისა და ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის მთავარ წყაროდ საქართველოში. ოპონენტები ისევ შერაცხავენ რუსულად, იმიტომ რომ მათ დღემდე არ მოუშლიათ ის ტერმინი რუსული კანონი, მათ დღემდე გუშინ წინას ბევრჯერ ახსენეს. ანუ ის სიყალბე, რაც საუკუნის რაფიორის სახით ჩამოყალიბდა ჩვენს ქვეყანაში და მართლაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი თავის დროზე მათ შეცდომაში შეიყვანეს, დღემდე რჩება. ამიტომ ახლა მათ მოუწევთ არა ესე უბრალოდ რუსული კანონის ძახება და ეს აღარ გავა, მათ მოუწევთ საგნობრივ დისკუსიაში შემოსვლა. ერთადერთი მოთხოვნაა კანონის, რომ უცხოური დაფინანსება თუ 20%-ზე მეტი აქვს მედია საშუალებას NGO-ს, ამ შემთხვევაში მას მომდევნო წლის იანვარში უწევს დეკლარაციის შევსება და შეტანა საკუთარი ანგარიშების. რა მიიღო და რაში დახარჯა? მეტი ამ კანონში არაფერი წერია და წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამას არ გააკეთებს, ჯარიმდება გარკვეული თანხით. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით განცხადება გამოაქვეყნა პრემიერ-მინისტრმა. პრემიერის განცხადებით, ქართული ოცნების მიერ ინიცირებული ახალი კანონი დონორებს ეფექტურად დააზღვევს მთელი რიგი უხერხულობებისგან, რაც მათ მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების მხრიდან საქართველოში რადიკალიზმისა და პოლარიზაციის გაღვივებასთან არის დაკავშირებული. პრემიერ-მინისტრის პოზიციაზე ჩემი ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება სწორედ საქართველოს მთავრობის საქმიანობის სრულ გამჭვირვალობას უკავშირდებოდა. გადავდგით პრინციპული ნაბიჯი და პირველივე დღიდან საქართველოს მთავრობის ყველა გადაწყვეტილებას მყისიერად ვასაჯაროებთ. გარდა ამისა, ვთხოვე ყველა მინისტრს და სამთავრობო უწყებას, უპასუხოთ არ დატოვონ მოქალაქეების არცერთი მოთხოვნა საჯარო ინფორმაციის გაცემის შესახებ. სრულად გამჭვირვალია ინფორმაცია სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებისა და ხარჯების შესახებ და გასაკვირი არაა, რომ საქართველო მღია ბიუჯეტის ინდექსში მსოფლიოს ქვეყნებს შორის პირველი ადგილი დაიკავა. როდესაც მართალი ხარ და არაფრის გაფუჭება არ გაქვს განზრახული, გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება არის საუკეთესო გზა მანკიერებისა და შეცდომების თავიდან ასარიდებლად. ჩემთვის სწორედ გამჭვირვალობა ნიშნავს ევროპულობას, გამჭვირვალობა კი არაევროპულობას. უკიდურესად არაევროპულია, როდესაც გამჭვირვალობის მინიმალურ სტანდარტს გაურბიხარ და წლიური ფინანსური დეკლარაციის გამოქვეყნებაც კი არ გსურს. ასე დროს აშკარაა, რომ რაღაცა საფუჭებ და ეს რაღაც გაქვს დასამარი. დარწმუნებული ვარ, ახალი კანონი დონორებს ეფექტურად დააზღვევს მთელი რიგი უხერხულობებისგან, რაც მათ მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების მხრიდან საქართველოში რადიკალიზმისა და პოლარიზაციის გაღვივებასთან, რევოლუციური პროცესების მხარდაჭერასთან, საარჩევნო ხმების პარალელური დათვლის გაყალბებასთან, ომის პროპაგანდასთან, ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებასთან, საქართველოს ეროვნული და რელიგიური იდენტობის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებთან და დეზინფორმაციის ხარჯზე სახელმწიფო
სახელმწიფო ინსტიტუტების დასუსტების მცდელობასთან არის დაკავშირებული. ზემო აღნიშნული ქმედებების გათვალისწინებით გასაკვირი არა, რომ სოციოლოგიური კვლევების თანახმად არასამთავრობო ორგანიზაციები სარგებლობენ ყველაზე მცირე ნდობით სახელმწიფო და სოციალურ ინსტიტუტებს შორის საქართველოში. მხედველობაში ამისაღები, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების ზემო აღნიშნული ქმედებები მათი დონორების რეპუტაციაზე უარყოფითად აისახება. მჯერა, რომ კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ამ მანკიერების დაძლევაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს. არაევროპული ძალები, რომლებიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის არ მიღებას ლობირებდნენ, ცდილობენ თავს მოგვახვიონ ორეულისეული აბსურდი, რომ ომი არის მშვიდობა, შენება არის ნგრევა, წინსვლა არის უკუსვლა, ხოლო გაუმჭვირვალობა არის ევროპა. როდესაც ქართულ საზოგადოებას ცხოველების ფერმად განიხილავ და მისთვის ამ მასშტაბის სიცრუის მიყიდვას ცდილობ, აღარ უნდა გაგიკვირდეს, რომ იმ მწირნდობასაც კარგავ, რაც მანამდე ჰქონდა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩემთვის ევროპა ნიშნავს გამჭვირვალობასა და ანგარიშვალდებულებას საზოგადოების წინაშე. საქართველოს მთავრობამ უკვე დაამკვიდრა გამჭვირვალობის ევროპული სტანდარტი. ახლა კი დრო არა სამთავრობო ორგანიზაციები და მათი დონორებიც გაევროპელდნენ, რაშიც მათ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი უსათუოდ მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს. თბილისში ხუთმძიმე საქმეზე მსჯავრდებულ ზურაბ ადეიშვილის მორიგ პოლიტიკურ ტურნეს ეხმაურებიან. ადეიშვილის დასწრებას ჰააგაში მიმდინარე კონფერენციაზე სახელწოდებით სამართლიანობის აღდგენა უკრაინისთვის კრიტიკული შეფასებები მოჰყვა. საქართველოს პროკურატურიდან ჰოლანდიაში ადეიშვილის დაკავებისა და ქართული მხარისთვის გადმოცემის მოთხოვნა უკვე გაგზავნილია, თუმცა მართული პარტიის რეაგირებას ოპოზიციის ნაწილი ფარისევლობას უწოდებს. მათი განმარტებით ზურაბ ადეიშვილზე საერთაშორისო ძებნა ქართულმა მხარემ თავად შეწყვიტა. შეგახსენებთ, ზურაბ ადეიშვილი ასევე იმყოფებოდა ბუნდესტაგსა და ევროპარლამენტში. შეფასებით არის პრობლემა ის, რომ ქართული ოცნების სასამართლო სისტემას არავინ არ ენდობა. ანუ ქართული ოცნებას, რომ სინამდვილეში რაღაცა ნდობა ქონდეს მის მიერ ძებნილ თუ მჯავრდებულ ადამიანებს, ესე თავისუფლად მოძრაობის საშუალება დასავლეთში არ ექნებოდათ. ეს უფრო ამაზე მიუთითებს შემი აზრით, ვიდრე იმაზე, რომ გუშინ გავიგიკიდოთ, რომ რაღაცა 2015 წლის მერე თურმე ადამიანს არავინ არ ეძებს უში, რამდენად სწორი არ ვიცი, ანუ არც გადამიმოწმებია, მაგრამ საჯარო სივრცეში მედიაში მოვისმინე ამის შესახებ და უბრალოდ ის თუ მსჯავრდებულია საქართველოში ამის შესახებ არ ვიცი. ქართულ ოცნებასთან აკითხა და პროკურატურასთან 2015 წლიდან რატო მოიხსნა წითელი ცირკულარიდან ზურაბ ადეიშვილი? საქართველოს პროკურატურამ და ქართულმა ოცნებამ წითელი ცირკულარიდან რატო მოხსნა ძებნილი და კრიმინალი ზურაბ ადეიშვილი? ეს კითხვა მაქვს მე პროკურატურასთან და ეს კითხვა მაქვს ქართულ ოცნებასთან. ზურაბ ადეიშვილთან მაკითხები არ მაქვს. ხოველ რასაიდან მიხვდებიან ჰააგაში ან გერმანიაში, ვინ დამნაშავეა და ვინ არა, საზღვარზე არანაირი პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ პროკურატურა ამ პრობლემას არ ქმნის. დადის აკეთიკი ჩეულებრივად. ეს პრობლემა არა ზურაბ ადეიშვილის, არამედ ქართულის. აი ეს არის ორმაგი სტანდარტი, რასაც ჩვენ ვამბობთ, რომ ადეიშვილს, რომელიც არის ოფიციალურად კრიმინალი და ეს ყველამ კარგად იცის, აბარებენ ისეთ საკითხებს, რაშიც ის არის დამნაშავედ ცნობილი, ესე პირდაპირ თავხედურად შეურაცხყოფილად ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ სხვადასხვა ქვეყანაში დაატარებენ და ნუ მერე ჩვენი პროტესტის მერე შეიძლება ახლა რაღაცა манипуляციები იყოს მის გადაადგილებასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ მოვითხოვთ, რომ ასეთი პიროვნების მიღება კონფერენციებზე და საერთოდაც სახელმწიფოში არის პირდაპირ შეურაცხყოფა ქართული სახელმწიფოს. ძალიან ძიმე არის ამ სურათის ნახვა, როდესაც ჰააგაში, რომელიც მართლმსაჯულების დედაქალაქად ითვლება, ადამიანებთან ერთად, რომლებიც მართლმსაჯულების და კანონის უზენაესობის სფეროში მუშაობენ, ხედავთ კრიმინალს, აღიარებულ კრიმინალს, რომელსაც ხუთ სხვადასხვა საქმეზე მისჯილი აქვს ჯამში 18 წელი. ადამიანი, რომელსაც შექმნა წამების სისტემა საქართველოში, მას ხელს ართმევენ და ხვდებიან სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები. ეს არის სწორედ ის ფარისევლობა, რომელიც სამწუხარო არის ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან. აქამდე რომ იყო საუბარი, თითქოს არ ვიცოდით ვინ იყო ის იმ ფაქტის შემდეგ, რაც იყო ბრიუსელში შეხვედრების შემდეგ, მე მგონი ყველამ გაიგო ხო საბოლოო ჯამში ვინ არის ზურაბ ადეიშვილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო მეგრე წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 8 ადამიანი დააკავა. მათ ბრალად ქურდული სამყაროს წევრობა, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერა და ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვა ედებათ. გამოძიებით დადგინდა, რომ უცხო ქვეყნისა და საქართველოს მოქალაქეს სამშენებლო ბიზნესიდან გამომდინარე ფინანსური დავა ჰქონდათ. საუბარია 130,000 ლარზე. ერთ-ერთმა მხარემ საკითხის მოსაგვარებლად კრიმინალურ ავტორიტეტს მიმართა. ეგრე წოდებული ქურდული გარჩევის შემდეგ ერთ-ერთ მოდავე მხარეს მეორესთვის გარკვეული
თანხის გადახდა დააკისრეს. პოლიციამ ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკის შედეგად ნივთკიცება დამოიღო მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ მყოფ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ. დანაშაულები აწლამდევადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მომიწვევებრად ახარ ხდებას. კაროჩე, გუშინ იყო ეს ჩვენთან და სპული აქვს 30000 შეჭმულიო კაროჩეს ზემო. ყველა ობიექტი გაჩერებულია და თაზო. იცები არიან გუში ყველაფერის მოდერეკავე 24 საათის მურხეს საიდანაც არ უნდა იყოს არ ვიცი რატო ხას მონეს ისესღებ როგორ ზარ მოდერე ისინი ყველა ჩვენები ყველოდებია ფული დაკადასა ხო თემაში ვერები ჩვენ სიმართლის ხრიდან მაგარი ხლიას და გაუჩერდება ახლა ეს ჩემიც მაკაცი არ გიგონოს ჩვენ რატო ხა მაგას არ ეგო შენ ხო მაგას არ მე შეგავიდე მაგას შემოგემ მომისმინეს მაგას კაროჩე აუდი ყავს რა აუდია მაგას აი $3000 რომელიც მე მაჩუქს. ვარი რომელიც აი ესე გამეცნო რომ მეო განაპირვარო და მეკითხვით ოფერების ბოლოს გული უნდა მიმეტანა და მირეკავს 5 უჭი $2000. ესე გადაწყვიტეს რომ გაგიზია საქმის კონსულტანტი ჩუკაკი. $3000 წაიღო მონასტერთან მივეცი $3000 და მეორე დღეს ჩაურიცხე $2300 ლონოს ანგარიშს. მე გუშინ ჩულაპარაკი იმ ჩვენ ზაკაც რა მიგა მითხრა ყველაფერი კაროჩე არის ხო არაფერი გული მო ესენი ფულსელოდებია სვეჩი ხა ხვალე მამასენი ფულსელოდებია მე რა გავაკეთე ხო გეუნები კაროჩე ყველაფერი დაგეხმარებს მო წესი რაცი ხარ შრომობდა არ მიდიო ხოზე ხა შენი შრომა რაღაც დაგეკარგოს მე პრომის შემეძლებს მე ყველაფერი დაგეხმარებს ამ საქმეს მოგვარებს ხოზე ხა რაღაც კაროჩე ამდენი უნდა ჩვენ ყურადღება მივაქციოთ იჩის ხოზე ხა რაღაცას გავყიდი გზას გავაკეთებ მომის რა ხო და დავილაპარაკე და უთხრა ბიჭები ერთმანეთს რომ მოსული ხოლმე ხარ ბიჭების მისხდება შეხე გამომიდი ხაწები ბიჭი თუ გინდა წაუყევით ხო ხები მე სადაც შეჭმო ის პრეპარატი ბაზარი არ არის რა ხოლმე ხარ და გავიჩო ეს ფული დაჩუქეს მე აზო ინტერესი რა ვიცი რომ შენ თემებში გამოძრო ყველანაირად კარგად მომისვენე ის ახლა ამ წეში ჩემი დე გახვალ თუ არა სუიასთან ჩვენ სუიაზე რო რაღაცა მე პარ გაგიჭირო რაღაცა მიჩის ეგ ბიჭებს, ბიჭები გამაგებინე ვენე და მე ვიქნები შენთან. ერთხელ რომ ის ემო გიგვარდება შენ თემა, როგორც გიგვარო თემა, ისე მოგიგვარდება როდის. ანუ იმათან 13 მქონდა გადასახდელი, 13 მექნება ამათან გადასახდელი, ხო? 13-16 მქონდა. ხო, ანუ ის ო, ბაგენი რო იმას გაყიდლებდე, სახლს ისე კი არ გაუგნებდი. მისასწრელია ეს ფული გარაჟი და რო არ გავწედო. 1-10 დღის, ამ 10 დღის პერიოდში ამ 5 მოშევკრავდი რა. ერთი რაღაც არის 2000 ჩაურიცხავდი და მე 2000 მასე ხა ის და ყველა მასე უთხრა მაგას რეკორდი არის ეს რა ხა მაგას არ გეუბნები ეს ყველაფერი ნიკუშასია და მე არაფერი შემხება აქედან მე მოუყევი რომ მეთქი ეს მეთქი ბლოკი შემიყვეს თქო და ფულს თხოვე თქო მე დავებია იქ ვიღაცა კურდები მემფორია ისინი ესენი ხო ჩემი ვაფშე რეალურად ვაფშე სხვა სურათი დავთქვა გამო ვიტო ვერ მძინავს რა მე ხუთი ღამია ღამი ათვალი არ გამიხუჭი გამოყავა ბიჭო ტიპებთან მივედი დამეხმარეთ მეთქი რომ ფული არ გადავიხადო ვიღაცა თან მეთქი და ამათო თვითონ საქმე გამიკეთე და ვაკეთე ფული მოთხოვეს და უკადამიდეს და რაც ფული პარაგაფ გადასახდელი იქითო გაკეთე გადასახდელი $16000 გადასახდელი ზამიშვილის სამომსახურებელი მაგისტრატი უკან არის